ზანდარაძე 9 წლის. ვსწავლობ მე-6 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის წიგნების კითხვა, სწავლა, გართობა, ანუ რაც ამ ქვეყნად არსებობს, ყველაფერი მიყვარს. ადრე დავდიოდი ქართულ ცეკვებზე და ახლა უნდა შევიდე სამეჯლისო ცეკვებზე. ცეკვიდან იმიტომ გამოვედი, რომ სკოლა არ მიწყობდა ხელს. ცეკვა იყო 2 საათზე და მე სკოლა მეწყებოდა 2 საათზე, ვაშუა დღისმენა. ერთი თვე ვიარე, მაგრამ ერთი ცეკვა მაინც ვისწავლე. ჩემი საყვარელი ცეკვაა მთიულური. საყვარელი ილეთია ეს. სამეჯლისო ცეკვები იმიტომ გადავწყვიტე, რომ ჩემი კლასელი დადის და ხოლმე მასწავლებელი აცეკვებს, ანუ გადასარევად ცეკვავს და ძალიან უწყვის. ყველაზე მეტად მიყვარს კითხვა. კითხვაში მიყვარდა, როცა მივედი პირველ კლასში. შემაყვარა დედა ჩემმა, მასწავლებელმა, კლასელებმა. ხან დედაენის დღე იყო, რამე ესეთი კონკურს გავდით წიგნებზე და რაღაც. დედა ჩემს მიუბნებოდა, რომ წაიკითხე წიგნი, ანუ ხოლმე მეც კითხულობდი რამოდენიმე წიგნი წავიკითხე და ესე შემიყვარდა რა. ჩემი საყვარელი წიგნია პატარა ქალაქის ზღაპრები. პატარა ამბებია და ძალიან საინტერესო ამბებია, მე მაგალითზე ძალიან მომწონს. ერთი საყვარელი წიგნი კიდე მაქვს, თქო, ნოტა აურზაურის ქუჩიდან. მე რომ მწერალი ვიყო, წიგს დავწერდი დღევანდელ საქართველოზე. მაგალითად, ახლა გეტყვით ჩემს დაწერილ ლექს. ჩონგურზე სიმები დავგავაბი, დავდექი დავყვირივარ, დედა ის არის, ვინც გამაჩინე და ამგზარდა. კითხვა მეზარება, როცა დაღლილი ვარ. ყველაზე მეტად ვიღლები ჩემს მის მიხედვაზე, ამ გართობაზე. ძალიან ვიღლები, იმიტომ რომ არის გიჟი. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ჩემი და ძმა. კიდე მინდა მყავდეს ერთი ძმა. ოღონ არ მინდა ესეთი გიჟი იყოს, მინდა იყოს წყნარი. ჩემი და არის 11 წლის და ქვია ნინი. ნინი არის, უყვარს თინეიჯერობა. ანუ TikTok-ის ცეკვები, ესეთ ჩანძული შარულები, გრძელი ხუთები რაღაც ესეთი იყოა. ძმა არის 2 წლის და ქვია მათე. მათე არის, აქვს ძალიან გრძელი თმა, ყველას მოწონს და ჩვენთან სოფელში არის ბაღი. როცა იქ შევიყვანე და ძალიან მოეწონეს გოგონებს რა, აკოძეს პირდაპირ დაიწყო ტირილი. ესეთი ბიჭია რა, სახალისო, გამრთობელი, ჩვენ გვართობს, გვახალისებს, ხარას მღერის, ხან რას მღერის, უყვარს სხვა, გიჟდება. თავისით შედის, ოღონდ თლად არ შედის, ნაპირზე ჯდება და ტყამპაობს. ძალიან უყვარს რა სხვა. ნინი რომ გაიზდება, ჩემი აზრით გამოვა მწერალი. და მათე რომ გაიზდება, ჩემი აზრით გამოვა მომღერალი. მამიკო არის მოსიყვარულე. ჩემი ძმა ძალიან უყვარს, ანუ როცა გაიღვიძებს, ეს ჩემი ძმა შეახტება და კუცნის და კუცნის. მაგრამ გოგონები ძალიან უყვარობთ. მამიკო კიდე არის მშრომელი, მხიარული, უყვარს სიმღერები, დილაზე ადგება რაღაც ჩართავს, გაგვახალისებს, რაღაც ესეთია. მე ვარ მამიკოს გოგონა, მაგრამ დედასც. დედიკო არის, თლად ასეთი პრანჭიაც არ არის, ზოგჯერ სადმე თუ წავა გაიკნას კიდე. არის ძალიან მშრომელი, მუშაობს და ასე შემდეგ რა. არ უყვარს მასეც პრანჭვა. არის სადა გოგონა, რაღაც ესე რა. ისე პედაგოგო სახლში ვარ ძალიან ლამაზები. მე ვარ ლამაზი, თავიდან მქონდა გრძელი თმა, მაგრამ შევიჭარი, წავნანოთ. მინდა რომ ისე გქონდეს გრძელი თმა. ვარ სადა გოგონა, არ მიყვარს ჩემ დასავით ჩაჩანჩრულები და გრძელები. მიყვარს ეს კლასიკური გლასინების ჩაცმა, მაიკების ჩაცმა და ასე შემდეგ. ვარ ძალიან კარგი დიასახლისი. ასე იმიტომ გონია, რომ ხოლმე სახლში ჩემი თვამზადებ საჭმელებს, ვუყურებ ჩემ ძმას, ვართო, ვალაგებ სახლს და ასე შემდეგ. ჩემი საყვარელი საჭმელია ცეზარი. ვიცი, ნამცხვრის გაკეთება ხილი, რომელიც ძალიან მიყვარს. ახლა მინდა ვიყო 18 წლის, იმიტომ რომ ექნება ბოლო ზარი. გავერთობი ბოლო ზარზე, ან მაგალითზე, როცა ჩვენ სკოლაში ბოლო ზარია, გაკვეთილები გვიცდება და უყურებ ბოლო ზარს. ძალიან მომწონს, ძალიან. ნია და მარქვა ბაბუამ და ჩემი სახელი ძალიან მომწონს. ნია რომ არ მევქვას, მე მგონი მერქმეო და სოფია.
ჩემ შვილებს და ვარქმევ ბიჭს იოანეს და გოგოს თაიას. ჩემი სკოლა ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ არის მოწესრიგებული, სუფთა, არის კარგი გარემოდითი ესო, ვერთობით, ჭამთ, აქვს მინდორი, არის განწყობა, რომელიც ძალიან მომწონს და ასე შემდეგ. აქვს ძალიან დიდი მოედანი და ასე შემდეგ. ჩემს კლასში ყველაზე ცელქია ანა მელაძე. ყველაზე მხიარულია მარიამ გეგეშიძე. ყველაზე ჭკვიანია მერი მუთიძე. ყველაზე მშვიდია მარიამ ლომსაძე. მე ვარ ყველაზე კეთილი და მეგობრული. მეგობრობა არის, როცა მეგობარს გვერდში დაუდგები, გასაჭირში დაეხმარები, არ მიატოვებ და როცა მას სკოლაში საჭმელი არ ექნება, მაგალითად მოშივდა, მიხცემ საჭმელს გაუყოფ და ასე შემდეგ. ადამიანს მაქსიმუმ შეიძლება ჰყავდეს 5 მეგობარი. ახლა მყავს 4 მეგობარი, მაგრამ მათ შორის ერთია საუკეთესო. ჩემი საყვარელი საგანია ქართული. საყვარელი მასწავლებელია ლელა ბერსენაძე. იმიტომ რომ არის მხიარული, ძალიან კარგი მასწავლებელია, კარგად გვიხსნის, გვაგებინებს. მოკლედ რა, ძალიან კარგი მასწავლებელია. მე რომ მასწავლებელი ვიყო, ვიქნებოდი 4 საგნის მასწავლებელი: ქართულის, მათემატიკის, ბუნების და მედასაზოგადოების. თუ მოსწავლე არ დამიჯერებდა, ჩემს მასწავლებლისავით შევაფასებინებდი მის კლასელებს. აუხსნიდი, რომ არ უნდა მოიქცეს ისე, რომ გავიზნები, მინდა გამოვიდე მასწავლებელი. ბავშვობაში მინდა და გამოსულიყავი მომღერალი. სიმღერა ახლაც ძალიან მიყვარს. ჩემი საყვარელი სიმღერაა ემინემის სიმღერა. ყვავილებიდან მევგავარ, მე მგონი გვირილას. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ქვეყანას გავასუფთავებდი. სკოლაში რაღაცებს შემოვამატებდი და მაგალითად ბავშვებს გავახარებდი. ისეთ ცენტს აღაშენებდი, რომ იქ ქართობული იყვნენ, ითამაშონ და ესე შემდეგ. ამ ჯოხით ყველაფერს გავაკეთებდი ბავშვების გასახარებლად. სამოგზაურო დიდი სიამოვნებით წავიდოდი კორეაში. ბევრი ფული რომ მქონდეს, მაგალითად დავეხმარებოდი გაჭირვებულ ადამიანებს. ზოგიერთ ფულით ბავშვებს რაღაცეებს უყიდი, მივცემდი და ბავშვებს გავახარებდი. ჩემთვის ვიყიდი ბევრწიგს, ბიბლიოთეკას ვიყიდი. წინა მონაწილემ დავიტოვა შეკითხვა, რომელი ქვეყნის დედოფალი ვიქნებოდი. მე ვიქნებოდი კორეის დედოფალი. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ესეთ შეკითხვას: როდის მთავრდება ბავშვობა? ჩემი აზრით, ბავშვობა მთავრდება 10 წლის ასაკში. ბედნიერება არის, როცა ხარ უდარდელი, ხარ ბედნიერი, როცა ყველანი კარგად არიან შენს ოჯახში. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არხით.